ათალია სიმთვრალე კი სიმართლე. როცა უცნები გული მხოლოდ ერთ გოგოსთან მიმართლებს. ფეხები კი უარს ამბობს, არა არ ღირს მას თან მისვლა, მან დაკტოვა, მიგატოვა, არ ჩაგთვალა შენ მის ღირსა. ისე კი ყოველდღე ვხედავ, ის იქაა და მეც იქ ვარ. რამდენჯერ გავიფიქრებ რომ მივალ ეხლა ჩუმად მივალ, მაგრამ როცა დავფიქრდები მერე ვხვდები რომ ეს არ ღირს. ვერ ვივიწყებ მის საქციელს განცდა რომ აქვს სიამაყის, ახლა ვატყობ რომ მევთვრები, მეკიდება თან გრადუსი, ორგანიზმში ალკოჰოლი, ნიკოტინი, თან ბახუსი, თავში აზრები ინევა, ვერ ვარაგებ ყველას ერთად რაუქნა ასეთი ცხოვრება, მიბოძა ბედად ღმერთ მაჭიკას აუწევ, ვილნიშები, სიყვარულის სადღი გძელო, რაც მე ვერა თქვენ წყვილებო დიდმა ღმერთმა გადღეგრძელოთ სიყვარულით, ჩახუტებით.